ამწუთებში თბილისის მერი დედაქალაქში გამგებლობის კანდიდატებს წარადგენს. პირდაპირ ეთერში ვთავთ კახა კალაძის ბრიფინგს. მოგესალმებით. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ თბილისის რაიონების გამგებლების განახლებული შემადგენლობა. ეს ადამიანები გახდებიან ქალაქის თავრობის მთავარი დასაყრდენი თბილისის რაიონებსა და უბნებში. გამგებლები და გამგეობები ასრულებენ უმნიშვნელოვანეს როლს კონკრეტული რაიონების კონკრეტული პრობლემების მოგვარებაში. ეს სწორედ ის რგოლია, რომელსაც ყოველდღიური შეხება აქვს მოქალაქეებთან, მათ პრობლემებთან და შესაბამისად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ გამგებლები და გამგეობები ეფექტიანად მუშაობდნენ და წყვეტდნენ ჩვენი მოსახლეობის წინაშე არსებულ გამოწვევებს. ჩვენ თბილისელებს მივეცით კონკრეტული დაპირებები. წარუდგინეთ 4-წლიანი პროგრამა, რომელიც ჩვენ ერთად უნდა აღვასრულოთ. ჩემი მხრიდან მომავალ გამგებლებს თქვენ მეგობრებო გექნებათ მაქსიმალური ხარდაჭერა და ყველა წინაპირობა საქმის კეთებისთვის. თუმცა აქვე უნდა განმოცხადო, ამავდროულად ვიქნები ძალიან მომთხოვნი თითოეული მათგანისადმი და არ დაუშვებ ჩვენი მოქალაქეებისა და ქალაქის პრობლემებისადმი გულგრილ დამოკიდებულებას. დარწმუნებული ვარ, საზოგადოების მხარდაჭერით დიდ წარმატებებს მივაღწევთ და ეს ადამიანები უნიშნულოვანეს წვლილს შეიტანენ სიცოცხლით სავსე ქალაქის აღმშენებლობაში. ეხა მინდა წარმოგიდგინოთ თითოეული მათგანი. საბურთალოს რაიონს უხელმძღვანელებს გაიო ზვასაძე, ვაკის რაიონს უხელმძღვანელებს ნოდარ ტურძელაძე, ჩუღურეთის რაიონი ზურაბ ჩიკვილაძე, დიდუბის რაიონი ქალბატონი ირმა ზავრადაშვილი, ნაძალადევი ირაკლი ხელაძე, გლდანი ბექა მიქაუტაძე, გრწანისი ლევან ჯაფარიძე, თაწმინდა დავით კირკიტაძე, ისანი კახა ლაბუჩიძე, სამგორის რაიონი დავით კერესელიძე. მე მინდა მეგობრებო წარმატებები გისურვოთ. დღესვე თქვენი კანდიდატურები გადაეგზავნება თბილისის საკრებულოს და დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს მომავალში მოხდება თქვენი დამტკიცება და ერთად შეუდგებით იმ პროექტების განხორციელებას, რომელიც ჩვენ წინასაარჩევნოდ წარუდგინეთ დედაქალაქის მოსახლეობას. მინდა გულწრფელად წარმატებები გისურვოთ, რადგან თქვენი წარმატებები არის მერიის წარმატება, არის ჩვენი დედაქალაქის წარმატება. გექნებათ ჩემი მაქსიმალური მხარდაჭერა და ერთად შეუდგეთ საქმიანობას. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა.